Koncentrácia, gatva, sizuste. Robi Weaveristvis ეს სიტყვები მისის როლით გატაცებას გამოხატავს. ეს მედიტაციას მოითხოვს, როდესაც აქ დგახარდა ხელში პისტოლეტი, გიჭირავს მხოლოდ შენი მიმოზიდული ჩახმახი და სამი ზნერჩება ერთმანეთის პირისპირ. Ბევრი ამერიკელი დიდი სიყვარულით ეპყრობა იარაღს. შეერთებული შტატების კანონმდებლობა, პირველ რიგში კი კონსტიტუციის მეორე შესწორება, ამერიკელებს ცეცხლსასროლი იარაღის ფლობისა და ტარების უფლებას აძლევს. ცალკეული შტატები კი უფლებას უფრო ზედმიწევნით განმარტავენ. უივერის თქმით, კონსტიტუციის მეორე შესწორების დასაცავად იგი საკუთარ სიცოცხლესაც არ დაიშურებს. ქვეყანაში რევოლუციაც კი შეიძლება მოხდეს, თუმცა ეს რევოლუცია მთავრობის ჩამოგდებას არ დაისახავს. მიზნად არამედ ამ ხელისუფლების კონსტიტუციის დაცვას აიძულებს. იარაღის მფლობელები ღელავენ, რომ დემოკრატთა ადმინისტრაცია მეორე შესწორებას მიზანში იყო. ობამა სენატორობის პერიოდში მხარს არ უჭერდა იარაღის შეუზღუდავად მფლობის უფლებას. წელს იარაღის მფლობელებმა ვაშინგტონში დემონსტრაციის მოწყობა გადაწყვიტეს. ამას გულისხმობდნენ ქვეყნის დამაარსებლები, რა თქმა უნდა არა. იარაღის მფლობელები ამბობენ, რომ ეს მთელ ქვეყანაზე იმოქმედებს. მეორე შესწორება თეთრი რასის ან ღარიბის სოფლელების პრეროგატივას არ წარმოადგენს. ამ კანონით ყველას არ დაუსრულებელია. ვერალონგი კი ამ მიზნით ფლორიდიდან ჩამოფრინდა. მისი თქმით, ყველაფერს მომავალი საპარლამენტო არჩევნები გამოაშკარავებს. კიდევ და კიდევ მივიღებთ მონაწილეობას არჩევნებში, სანამ იმ ხალხს არ ავირჩევთ, რომლებიც გააცნობიერებენ იმას, თუ რას ნიშნავს კონსტიტუცია ყოველი ჩვენგანისთვის. შესწორების სხვა მომხრეებმა ვაშინგტონისა და ვირჯინიის შტატის საზღვარზე იარაღი ღიად გამოაჩინეს. თუ მთავრობა ამერიკელების წინააღმდეგ გაილაშქრებს, ხალხი ბრძოლით გამოეპასუხება. ეს ზოგს აღიზიანებს. ეს ამერიკა და ასეთი უნდა მიიღო, როგორიც არის, ან კიდევ წახვიდე და იარაღის თან წაიღო. უფლების მომხრეები კი ამბობენ, რომ მათ კანონის მოქმედების გაფცობა სურთ. ეს ცეცხლსასროლი იარაღის მეშვეობით ჩადენილი ძალადობის თავიდან აცილების ჯგუფის წარმომადგენელი ჩადენილია. ჩვენ იმის გარანტირება გვსურს, რომ იარაღის მოპოვება დამნაშავეებმა ვერ შეძლონ. ჩვენ თვლით, რომ ყველას, ვინც კი იარაღის გასაყიდჩოვებს ესწრება, წარსული უნდა გადაუმოწმონ. ცეცხლის გასახსნელად მზად ვართ. ახლა კი ისევ ტირში მყოფ რობ უივერს დაუბრუნდეთ. წინანასროლზე არასდროს ფიქრობ, მომავალზე უნდა იფიქრო. წინააღმდეგ შემთხვევაში აუცილებლად აცილებთ მიზანს. სწორედ ასეთ შეხედულებას ძალუც იმის ახსნა, თუ რატომაა, რომ იარაღის ქონის უფლების მომხრეები წლიდან წლამდე ყოველი მომავალი ადმინისტრაციის მოქმედების გაანალიზებას ცდილობენ. ზაქარია კიკნაძე, ამერიკის ვაშინგტონი.